ჩრთველი ოფიციალურად მომავალ კვირას დედოფლის ღაროდან დაიწყება. Გვინის კომპანიები ყურძნის ჩაბარებისთვის უკვე მზადარიან. თელავის გვინის მარანი რთველისთვის აქტიურად ემზადება. Როგორც ქარხანაში აცხადებენ წელს 4000 ტონამდე ყურძნის მიღებას გეგმავენ. Ბოლო მონაცემებით რთველი 2015 საკოორდინაციო შტაბში გვინის 14 კომპანიაა დარეგისტრირებული. Გვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის განცხადებით ყურძნის ფასი ჯერ უცნობია და მას ბაზარი დაადგენს. Ცნობილია სახელმწიფო სუბსიდია. Რქაწითელის ჯიშის ყურძენზე 35 თეთრი, ხოლო საფერავზე 15 თეთრი. Სოფლის მეურნეობის სამინისტრო წელს რეგიონში 200,000 ტონამდე ყურძნის მოსავალს ვარაუდობს, საიდანაც 120,000 ტონამდე სამრეწველო გადამუშავებისთვის იქნება. სახელმწიფო ჩაიბარებს ჭარბ ყურძენს, ანუ ის ყურძენს, რომელსაც კერძო კომპანიები არ ჩაიბარებენ. ეს მოხდება მას შემდეგ, რაც კერძო კომპანიები ამოწოდავენ თავიანთ რესურსებს. ჯერჯერობით სახელმწიფო ქარხნები ყურძნის ჩაბარებას არ იწყებენ, ანუ ჯერ ელოდებიან რა მოხდება ბაზარზე ან კერძო კომპანიებს. ფასიც დადგინდება იმის მიხედვით, თუ რა ფასი იქნება ბაზარზე. ჩვენ გვაქვს საკუთარი ვენახი, საკმაოდ დიდი მოცულობის 300 ჰექტარი. პირველ რიგში ამ 300 ჰექტარის მოსავალი შეიძლება სავარაუდოდ იქნება 3000 ტონა და კიდევ ვფიქრობ რომ დავამატებთ 1000 ტონა ყურძნის. ჯამურად 4000 ტონის ფარგლებში ვარაუდობ წელს მოსავლის მიღებას.